კურორტ ბახმაროსკენ მიმავალ გზაზე მეწყერი ჩამოწვა. შემთხვევა 9 წყაროს მიმდებარე ტერიტორიაზე სამ მონაკვეთზე მოხდა. როგორც ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მერი დავით შარაშიძე ამბობს, სამუშაოები უკვე დაწყების ეტაპზეა და დაახლოებით 10 დღეში დასრულდება. სამ ადგილზეა მეწყერი ჩამოწოლილი, სამ სხვადასხვა ლოკაციაზე. ჩვენ გზის დეპარტამენტთან მქონდა კომუნიკაცია, ადგილზე დაათვალიერეთ სამუშაოები, თოლმავლებით იყვნენ ასულები, ვინაიდან ძალიან დიდი თოვლია მაგ ადგილზე, ტექნიკების გადაადგილება ფერხდება, დღის ბოლოსთვის უკვე მობილიზებული იქნება ყველა ტექნიკა და ხვალიდან დაიწყება სამუშაოები. რაც მთავარია, 9 წყაროზე წყარო გადარჩება, ნუ რამოდენიმე იქ ინფრასტრუქტურა დაზიანებულია და მაგეებს აღვადგეთ აუცილებლად და დაახლოებით სამუშაოების დასრულებას დაჭირდება 10 დღე.